დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. Დღეს სამედიცინო თემა გვაქვს და გადაცემის მეორე ნაწილში გვინდა მიმოვიხილოთ მიმდინარე ეპიდემიის სიტუაცია და შევეხოთ ახალ მედიკამენტს. Მოკლედ შეგახსენებთ, რომ 28 მარტიდან საქართველოში მსუბუქდება COVID რეგულაციები. ამიერიდან აღარ არის სავალდებულო ღია სივრცეში პირბადის ტარება, ასევე იხსნება რაოდენობრივი შეზღუდვა როგორც კვების ობიექტებზე, ასევე სპორტულ სახელოვნებო და სოციალურ ღონისძიებებზე. Დისტანციურ გრაფიკზე მყოფი თანამშრომლები უბრუნდებიან საკუთარ სამუშაოს სივრცეებს, თვითიზოლაციის ვალდებულება უქმდება საქართველოს იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც ქვეყანაში PCR ტესტის გარეშე ბრუნდებიან და მხოლოდ რჩება მოთხოვნა დახურულ სივრცეში პირბადის ტარებისა, დახურულ სივრცეებში გულისხმობა ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტიც. Ცნობილი დამთხვევა დღეს Facebook მოგონება მომიგდო ჩვენი ეთერი ერთი წლის წინ ზუსტად როდესაც ხედავთ აქ და ვაქცინაციის ესე თქვა შესაძლებლობაზე საუბრობთ რომ ის უკვე ხელმისაწვდომია და აბა ვინ არის მსურველი გაკეთების და ერთი წლის თავზე ვისაუბროთ უკვე მედიკამენტზე რომელსაც ძალიან ერთი წელი ფაქტია მუშაობდნენ და ის უკვე ხელმისაწვდომია Paxlovid-ი ქვია მას და ჰოსპიტალიზაციისა და სიკვდილიანობის ასე თქვა მაჩვენებლის შესამცირებლად გამოიყენება. Ხო და რა არის ეს წამალი? ვისთვის იქნება აუცილებელი? ვისთვის იქნება მისაღები, მისი მოხმარება? Როგორი წესით იქნება საჭირო? Როდის მიიღებენ COVID პაციენტები? Მოკლედ, ბევრი შეკითხვები გვაქვს და რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ყველაზე კომპეტენტურ პასუხს გაგცემს ბატონი თენგის ცერცვაძე, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია, თბილისის ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი და პანდემიის მართვის კლინიკური გუნდის ხელმძღვანელი. Მოგესალმებით, ბატონო თენგის. გამარჯობათ. მოგესალმებით. Დიდი მოლოდინი იყო მთელ მსოფლიოში ამ მედიკ ამენთან დაკავშირებით და ის უკვე საქართველოშიც არის ხელმისაწვდომი. Მოდი დავიწყოთ მედიკამენტზე საუბრით. კონკრეტულად ვისთვის და უკვე როდიდან გამოიყენება Paxlovid? Ეხლა ძალიან მოკლე შესავალი. პანდემიის დაწყებიდან რამოდენიმე ასეული მედიკამენტი გამოიცა და კლინიკური კვლევა ჩატარდა. Zogierti მათგან მიიღეს დისპონსები იყოს, ზოგიერთ შემთხვევაში ცალკეულმა ქვეყნებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ისინი ხმარობენ, მაგალითად ჩინეთი, რუსეთი, ინდოეთი ხმარობენ ფავიპირავირს, ივერმექტინს, ფლოქსამიდს, მაგრამ ამ ასეული მედიკამენტებიდან, ანტივირუსული მედიკამენტებიდან გამოცდას გაუძლო მხოლოდ 4 ანტივირუსულმა მედიკამენტმა. ეს გახლავთ რემდესევირი, მონოკლონალური ანტისხეულები, Paxlovid-ი და მოლნუპირავირი. განსაკუთრებით დიდ იმედს ამყარებდნენ ორ მედიკამენტზე, Paxlovid-ზე, რომელიც ახლა ჩვენთან შემოვიდა და მოლნუპირავირზე. Თუნდაც იმიტომ, რომ ეს ორი განსხვავებით დანარჩენებისგან იყო ტაბლეტირებული. მედიკამენტები და გაცილებით უფრო იოლად სახმარი. მოლნუპირავირმა სულ ბოლო მომენტში ვერ გაამართლა ის ავანსები, თვლიდნენ, რომ ის 90-100%-ში შეძლებდა პრევენციას დამძიმების და სიკვდილობის, აღმოჩნდა, რომ მხოლოდ 30%-ით დამცირებს ის პრევენციას, ჰოსპიტალიზაციას და სიკვდილობას. და პრაქტიკულად ის დარჩა არსენალში, მაგრამ მესამე, მეოთხე რიგის მედიკამენტად. Paxlovid-მა პირიქით გაამართლა ისე ის ავანსები, რასაც მასზე გასცემდნენ. ყველა შტამის შემთხვევაში, ყველა შტამზე გამოიცადა? დიახ, ესე იგი, ის ეფექტიანია ყველა შტამზე, ვინაიდან მისი მოქმედების მექანიზმი არის ისეთი, ის არის პროტეაზის ინჰიბიტორი, რომ ის ბლოკავს ვირუსის ცილების განვითარების პროცესს, რომელი შტამის არ უნდა იყოს. ამიტომ ის ყველა შტამზე ეფექტიანია. განსხვავებით ცალკეული მონოკლონალური ანტისხეულებისგან, რომელიც მიმართული იყო მხოლოდ ეგრეთ წოდებული spike ცილის, ანუ ზედაპირული ცილის საწინააღმდეგოდ და ეფექტური იყო ძალიან დელტა შტამში, მაგრამ ნაკლებად ეფექტურია. ეს Pfizer-ის წარმოება. ეს არის Pfizer-ის წარმოება. და ვისთვის? დადგინდა ძალიან სანდო კვლევებით, რომ Paxlovid-ს შეუძლია დროული და სწორი ხმარების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, 99%-ით შეამციროს ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის რისკები. ეს არის ძალიან მაღალი პროცენტი. ეს სწორი მოხმარება აღნიშნეთ თქვენ და ეგ მინდა გავარკვიო და რა ჯგუფისთვის არის ეს და როდის უნდა ჩაერთოს მკურნალობის პროცესში? Paxlovid-ი შედგება ორი კომპონენტისაგან, ორი დასახელების წამლისგან და
ert vigebaze, pacienti igebs sam tablets. Ეს რა ვადაზეთ? COVID ინფიცირების რა მომენტიდან უნდა ჩაერთვა? გეტყვით, სამ ტაბლეტს დღეში ორჯერ. ესეთია მიღების წესი. მკურნალობის ხანძლება არის 5 დღე. ეხლა რა ვადებია იმისთვის, რომ პაცლოვის მკურნალობა ჩატარდეს და ყველაზე მთავარი ვისთვის? ხო, რა ჩვენებისთვის? ეს რომელი ავადმყოფებისთვის და ხომ არ არის რაიმე წინამდე ჩვენებები? პირველი აქსლოვიდი ეძლევა მხოლოდ მსუბუქი და საშუალო სიმძიმის ავადმყოფებს, რომლებიც ექიმის გადაწყვეტილებით რჩებიან ბინაზე. კლინიკაში პაქსლოვიდი არ გამოიყენება. გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც კლინიკაში პაციენტი შევიდა სხვა მიზეზით, მაგალითად გულის დაავადებით, და იქ დაემართა კოვიდი, მხოლოდ მაშინ. წინამდგომ შემთხვევაში ის კლინიკაში არ გამოიყენება. Amistris, ceva sau câte sunt medicamente, trebuie să vină clinica și am o să facem tot. Ești produzlieri. Trebuie să vină. Magram intravenul inexia, da, amitom, sahmarat, binaze, tulea. Bouher hebelia. Ședeghi. Paxlovi din Kurnaluba, unda dait scos, dava de bis, simptome bis, gacenidan, araubianes, huti, trisa. Esari zalian mișnulovani. Da, amitom, ehla, ce am vizpe, vizi udidesi autorie, caut, vizpe, den ojahi se chimebi, online clinicebi, da, mosahleu. Romelic, titeul imatgani, potențiul ura, ce izleba, da, inficirides, da, hual, ikdes, covid, avat. Auțileblat, simptome bizdat, smidan, pirveli, hutit, ara diagnozis da smidan, ara testire bidan, testire mașini, mă vihața, mehuxul trezgaiketus. Arabet simptomebis დაწყებიდან. Ხო, მაგრამ ზუსტად ხომ არ იცი იმ პაციენტმა კოვიდი აქვს თუ არა, როცა სიმპტომები. აი, გეტყვით ესე იგი. აი, აქ მივედით ერთ-ერთ თავალ პუნქტთან. აქსლოვიდმა რომ კარგად იმუშაოს და თავისი ფუნქცია გაამართლოს, ამისთვის აუცილებელია რომ ყველა პაციენტმა, რომელსაც აქვს კოვიდის საეჭვო კლინიკური სიმპტომები. Nebispieri, ești cu acolo la mici, se შეიძლება იყოს ხელის ტკივილი, ჩაკასვის შეგრძნება, სურდო, თავის ტკივილი, ცხელება, სუნთქვის გაძლება, და სხვა, და სხვა, ეხლა არ გავიმეორებ, მაგრამ ყველა მიცის ეს, ყველა პაციენტმა და ყველა ოჯახის ექიმმა. Არ უნდა გადადოს და ჩაიტაროს სწრაფი ტესტი. Ეს ხელმისაწვდომია, უფასოდ უმარტივესია. Da, tu acamde, pacientebi ar ჩქარობდნენ am testis გაკეთებას. Imitom რომ არ უნდა დათ კლინიკაში დაწვენა და სახში მკურნალობა კიდე პრაქტიკულად სპეციფიკური არ არსებობდა. Ეხლა მათ უნდა იცოდნენ რომ არსებობს მედიკამენტი, რომლითაც მან შეიძლება მარტივად იმკურნალოს ბინაზე და გადარჩეს დამძიმებას, ჰოსპიტალიზაციას და გარდაცვალებას. Ამისთვის საჭიროა დროზე დაისვას დიაგნოზი. Ამიტომ ყველა, ვისაც კი ექნება სიმპტომი, იმავე დღეს ან მაქსიმუმ მეორე დღეს უნდა ჩაიტაროს ტესტი. ბატონო თეგის, აქამდე ხომ არსებობდა ესეთი რეკომენდაცია, რომ არსებობს მსუბუქი მიმდინარეობა კოვიდის, რომელიც არ საჭიროებს არავითარ მკურნალობას, შესაძლებელია ისედაც ამ მედიკამენტის გარეშეც გადაიაროს საშუალოზე ბევრად მარტივად და შესაბამისად არც ჰოსპიტალიზაცია დაჭირდეს პაციენტს. Თუ არ არის რისკი. Სადაც ჩვენ ვივედით ახლა მეორე ნაწილზე, ყველაფერს ერთად ვერ გამარტავდით. Ჯერ გავეცით პასუხს იმას თუ რა არის პაქსლოვიდი და როდის ერთვება, როგორია მისი ხმარების ვადები და იხმარება ის კლინიკაში თუ ამბულატორიაში. ახლა მივადექით მთავარს. Ძალიან კარგი კითხვა დასვით. Ბევრი გვეკითხება ამას, ჩემთან განუწყვეტლივ რეკავენ და კითხულობენ. ვისაც კი აქვს სიმპტომები და დაუდასტურდება კოვიდი, მათ ყველამ უნდა მიიღოს პაქსლოვიდი, ნახანის ტაბლეტირებულია და იოლი მისაღებია. Ara da kategoriulat ara. Is kategoria vins tkven brzanet, rom aris subuki mimdinarobis zalian da usimptomo, da asaki aris 65 წელზე ნაკლები, მას დამძიმების რისკი ისედაც ძალიან დაბალი აქვს და პაქსლოვიდი მაინც სერიოზული მედიკამენტია,
masacru, ucet, pocme de magar, ucet, medicamente, ptarom, sa ce idle, ba pacienti, rebdes. Da, mistvis, paxluidis, da, nici nu sa ce idle, pararis. Viz, da, nici nu sa ce idle, holod, ojahis, echimi, da, echlas, predicit, ojahis, echimi, migartia de buliarian, orasam de online, clinica și este cuia. Da, ești de aici, ești de aici, patru ori, ești de online clinicis ECHIM. Am online clinicis ECHIM, chat are buliacul ăsta, ești la utar de ba. Ești seriosul, italian training, ești tu visul da da uniștum da vis. Ara, me ac can martav rom. Ac slovidi, unda da e niștos. Il binaze dar ce din avat opeps, Холод бидазе дарчелис. Туис инденадым дзимия ро. Клиника сачироебс. Ик максулу идеалична, пирдапир экзамнеба клиникаши. Маграм, има ват опепс, ромлебис бидазе рчебиян, маграм. Мие кутнебиян, чамотулидан, эртерт чгубс. Эсари, самоз да хутиц лис асакзе земот. Ту, Pacienti, romelis binaze rčeba, misi asaki samoz da hutzelze metia. Araks, kronikuli davadeba. Araks, kronikuli davadeba, arts sašvalosim zimis COVID-i, magram asaki aks, vas mainc. Badnate, mis, tkveni pasuhidan gamordinare. Asaki, meore, quella im pacients, romel sacaks, erti an ramdelime kronikuli seriozuli davadeba. Da, mu kidnebla tasakisa. Tu pacienta, gusi zrta davat bebi piltris, tirplis, blizlis, centraluri nervuli sistemis, shakriani diabetic, arbitona, imunokompromitirebuli, onkologiuri davat bebi. Mat asakis da mu kidnebla, tu da viecet, da mu kidnebla truambo, zogarat paksolidin, holot tormeticlis, zemotih mareba, bavšem šiara. Ezegi, tu araperiaraks, Mainz, samoz da hutitlis zemot, tu asakia, es nuclearis, micebis. Asupra cu argumenti, da tu, is samoz da hutitl ze ahal gazda, magra tormentis asak zemetia, es leva holod mașin, tu aks zime seriozuli taplebi da. Dam holod categoriulat echimis gansa zrobi. Categoriulat da ușubelia. Aranairi prevenție și toal să zic catole, hoci maximalist maximaliste halfi. Ideu kargi kit hoasul zalian, kargi kit hoasul mekit hebian, zalian deuri da, tkvedi e cerina gacemuli pasuhi upro efektiari ikneba. Ak sloviti ar gamuil eneba dava debis prevenție. Is gamoiqeneba mkholot dadasturebul COVID-ian avtqopebshi. Ras tkvia prevenciistvis. Tu vinme, vtkvat, kontaktshi iqo COVID-iantan da mas unda ro tsirasar miigos Paxlovidi, sanam gamoaçneba, sanam daudasturdeba, es ar sheidleba. Arts is vaktsinas artsvlis. Vaktsina uketeba patsients imitoro shemdeg ar dainfitsirdes. Axlovidis mireba, imitom rom, ai mei mildivar sadrat, uleba și suprajde, sadrat gare, da, incroșem tot, uite, ar da mi pizir de modi, axlovidis mireb, categoriul ăsta ar fi. Dar rog, mi-e stisar, voi ideba, gane, ase. Ideba, ide vertical, mi-e tua, șesa niște avi, tuat, șesa niște avi, hart, ca sunt, ca sunt, domnule, muli, am problema și da, sfant, belaze, upro. Actualul კითხვებს, რომელიც ყველაზე ხშირად მოგვართავს პაციენტი. Დიახ, სწორედ იმიტომ, რომ Paxlovidi ექიმის დანიშნულების გარეშე არ უნდა დაინიშნოს, ის არსად არ იყიდება. Ის არის მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებული ორგანოების განკარგულებაში და მისი დანიშნვა ხდება ესე. Tu pacientma, ai da tot jaci, tu pacientma, și arcidia romax, covitan, sa ai o simptome. Mi tu metezi cu contact. Ma dau o nebli unda gaiketos testi. Rogorski iz gaiketeps test, es ai saheba electronul bazași, da bas dau ca șir deba, cetane sistemari idealul atat comili, uketezat, vidre, nebismier, galutare, mulus, hoitis, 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 hoitis,
zăgizian de bază, zăgirti, visați arul, dar o rahat, ce e tak, argat, e hoș, ce e hoș, așa, vela ferii cu soi, ce e hoș, argat, și si zăgizian de bia, handehan, este țelen, rahat, quat, arastor, posteps, magram, da, bigeret. Șventan, ai sistema paciente bis. Tan comunicații se chimis, mati moulis da tu sa ciro hospitalizații, s-ar fi dialurat. Sul la moris le spazilze, oric miliani episodi basen de ba, da ho bisertitul sin, roțat, talian de urișet cu aico, da, ca darveul, darveul nico, e comunicația. Oric uti da, cu ce dar o mamă, uci uroti sa ciro. Ese gi, mas urecaus, pacienți, e chimii, ucaușir de ba, camo kit haus, Rasim Zimisari, da, i-a fost gata să-l lebas. Sami da nerțet, anușeps clinicași, antoveps binaze, da, arapers arunișnaus, antoveps binaze, da, e un debaro ședin, da, paxolodi. Amis ședec, sahemci post sa medicino holding is xeli, are se seti xeli, amuđah i seti bizgan, i reps gangarul lebas, rom, acies da eliș da paxolodi. Da, es holdingi, tavisi automankanit, tavisi sa transportul sa șoferit, binaze, atunci, pacient. Upasot, tu ai upasot. Upasot, da, binaze, mitanit. Nu, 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 pacienti, nu, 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 Argi clinicului managementis harze, zili s-a dat clinica și minimum am deșegut ce vrem să ne bia garda sultan la unde nu m-am găsit adres sa catoloșii cu ati garda sulli, miu hedalati visarom sa catoloșii vaccinații s-o sua dabalia, da, strulat vaccinie vreo Israel și romel ce zeo ce vrem să ne bia garda sulli cu adres ara gușideli risuabit, trebuie de learuții, se igi gușideli risuabit, da, cuentan, tu pacienti, de moda, licași, pirveli, luați, trizgam, lobași, dar masul ar de moda, specificul, da, luba, le-am desigurat, sunt medicamente, is arm din de moda, da, practicul, da, gada, s-o lipsa, se știe cu arcoda. Gada, s-o lipsa, tu ai condam, holod, da, gvia, nebuli, bomba. Magram, mai zic, dar sunt fengan gaigos, ma vorbim, dar vaccinația, džala, stala și ea da, uțile, bine. Unde sunt pacienti, itzma, sahși, to e o sahși, dar arm odio, da, licași, pirveli, Echla, aiezul, golișeva, se ticit, sahșinitva, da, arundu, da, ca și bosula, modio, da, gvien, da, upe, da, zile, echla, i sahșitul, da, dar ce da, mas, ap, sașualeba, unicaluri sașualeba, sahșinivos, pax, lovidi, da, mas, arda, știrdeba. Ce mosulia, upe, pax, lovidi, se ticit, ce mosulia, upe, training-e bitreshoan tardeba, da am kviriz bolote, da iceba misi didi mazloba, didi mazloba. Didi mazloba. Didi mazloba. Da erșina mekide, da iceba mazloba. Urerze unda gada uita. Jada cu sa ministro. Udi desi zali spreva gazia, cu e sa ertașurisul partnere bis zalian didi dachmare bit. Da ertertma pirvelma psoplioși. Da pirvelma regionși sa cartulom nivo paxlovidit. Zalien kartu. Es mohta imitom rom cuen mușaoba davitret paxlovidit șemot anaze mașin roca iș gerș ახალი შექმნილი იყო და მისი არსებობა. კი ბატონო, დიდი მადლობა. კურიერზე უნდა გადავიდეთ. Ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი კურიერის დროა. Მადლობა.